თუ მელებო მე თქვენ შორის ვხედავ და არ შემილია მეორე რიგში არ თქვა ეს ეტლით მოსულ ადამიანებს ეტლით მოსულ ადამიანებს ეს არის მაგალითი იმისა თუ როგორ უნდა ზლიო შენ შესაძლებლობებს როდესაც ქვეყანას ქუცზე კაცი შირდება თქვენ გაგიმარჯო ჩვენი საზოგადოების ჯამრთელობა შერყეულო მაგრამ ყველაზე ჯანსაღო ნაწილო მე მივე სამი ყველა მჟავდებულს იმიტომ რომ საქართველოს ციხეები გავსებულია პატიმრებით მე მივე სამები ყველა პატიმარ ქალს რა სამწუხაროა რომ ქვეყანაში სადაც დედისა და ქალის კულტია დაახლოებით 4000-მდე ქალი პატიმარი იხდის საიჯელს მე მინდა მოთმინება უსურვო მათ ვიცი ისინი ჩვენს გამარჯვებას უფალ სავედრებენ დაულოცოთ მათ საგისოსებიდან დანახული საქართველო მე მინდა მირესალმო ქართულ ემიგრაციას საქართველოდან ლუკმაპურის საშომრელად გადახვეწილ ქართველებს დედებს რომლებიც სხვისი მოხუცებისა და შვილების აღზრდაში ირჯებიან და საკუთარი შვილებისა და ოჯახების მონატრებას მძიმე სევდად დაატარებენ. მე მივე სალმები პოლიტიკური სტატუსის მქონე მჯავდებულებს ამას წინათ გაკეთდა მათი ამ სიის პრეზენტაცია 116 ადამიანია პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული და მე მივე სალმები ჩვენი საზოგადოების სინდის და ნამუს მე მივე სალმები აქ შეკრებილ ყველა იმ ადამიანს რომელიც ქართველად არ იწერება მაგრამ ცხოვრობს ქართულად და გვერდში უდგას საქართველოს ბათუმელებო არ შეგეშინდეთ მართალია ჩვენ ძალიან მძიმე ყოფაში ვცხოვრობთ მაგრამ ჩვენ აუცილებლად გამხალისდებით აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენ სპეცს აუცილებლად გავთმებით და გავათმობთ ერთმანეთს აღვიდგენთ ბათუმელობის საოცრად ლამაზ ტრადიციას და ყოველ დავდგებით ჩვენი ქალაქის შემოსასვლელში სამასპიძლოთ და მოსაფერებლად ჩვენი შეხვედრების დროს მოვიარეთ მთელი მაღალმთიანი აჭარა მათ შორის ერთი დღე მთლიანად დაუთმო ბატონმა ბიძინამ მაღალმთიან აჭარას და მე ვარ ბედნიერი რომ ამ გაუსაზლისი ყოფის დროს მე ვერ ვნახე ერთი მიტოვებული სახლიც კი აჭარაში გაუმარჯოს ყველა იმ ადამიანს ვისთვისაც მამოპაპისეული კერა არის უპირველესი და გაუმარჯოს აჭარელ ქალს, ვინც მამულს ენა ჩურჩულით, ხოლო სარწმუნოება ჭაზზე გამოხატული ჯვარით შემოუნახა. ბათუმელებო, ბევრი რამ არის თქვენი ღირსების საქმე და ერთ-ერთი მაგალითი არის ჩვენს წინ ძალიან ლამაზ მოედანზე ჩვენს მიერ გადარჩენილი საფლავები მე ვკითხარი იმ ხელისუფლებას ვინც მოედანს რომელიც თავის ცოცირებული ერთ ლარად გაგიყიდის და მერე ჩვენი გმირების საფლავს საძვალეს მიადგება ასაოხრებლად დიახ ბათუმელებო გადასარჩენი იყო და ჩვენ გადავარჩინეთ ეს საფლავები და თქვენ გაგიმარჯოთ სწორედ
თქვენი ღირსების ამ საოცრად მაღალი ღირსების გამო. მაგრამ მე ვერ ჩვენ ვერ გადავარჩინეთ აი ამ ბულვარის დასაწყისში ჩვენი ქალაქისა და ჩვენი ბულვარის სიავაყე, ჩვენი ზღვისპირეთის ისტორია, ჩვენი მრავალწლოვანი ნარგავები, რომელ ადგილზედაც აი ეს ძალიან მაღალი უსახური შენობა შენდება. მე მახსოვს ის წარუმატებელი დღე, არაერთი ბათუმელი ვიდექით იმ დღეს ამ პრობლემის ირგვლივ და ჩვენ ვერ დავძლიეთ ეს პრობლემა. მე ბევრს აღარ გავაგრძელებ. მადლობა მინდა გითხრათ აქ მომბრძანებისთვის და დავლოცოთ ერთმანეთი ჩვენი თვალინდელი დღე და ჩვენი გამარჯვება. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა კალბატონ მედიას. ჩვენს გამარჯვებას მომავალს გაუმარ! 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 ეხლა მოგესალმებათ ძალიან საყვარელი ბათუმელი კაკო ძნელაძე, ცნობილი ბათუმელი მხატვარი, წესიერი და მართალი კაცი, კარგი ოჯახის მამა, ამ ქალაქის სულის მატარებელი. ისეთივე თავისუფლების მოყვარული, როგორც მისი ქალაქი და მისი მხარეა. ბატონ ძინა და ბათუმელებო, მე დღეს თქვენ და ბათუმს სიყვარული აუხსნა. მე აუხსნი სიყვარულს ბათუმს და თქვენთან ერთად თქვენი თავი იგულისხმებ. მე მომენატრა ჩემი ბათუმი. იყვარ ბათუმს ძალი. ყოველ დღე შენს ქუჩებში დავდივარ. ყოველ წუთს და ყოველ წამს, წვიმასა თუ ქარში, სულ შენთანა ვარ. აი ამ აგვისტოს სიცხით გათანგულ დღეებშიც შენს უბნებს ვეფერებოდ. მაგრამ მაინც ვგრძნობ, რომ მე, როგორც თქვენ, ჩემო ბათუმო, სულ სხვა ქალაქში ვარ. მომენატრა ბათუმო, შენ სწორკუთხოვან ქუჩებში დაგრეხილი ირმის რქის ხეები, ნეკერჩხალიც მომენატრა აგვისტოში, რო გადაწითლდება ხოლმე. და ეხლა რო უყურებ ამ ბათუმის ქუჩებს, ხედავ, რომ ვიღაცის მსახურალმა ხელმა ეს ერთობ ლამაზი მშვენიერება ამოძირკვა და მათ მაგივრად ქოთნებში ჩარგული თუ ჩაპატიმრებული ნარგავები ჩადგა. დავდივარ ამ ქუჩებში, ჩემო ბათუმო, და თითქმის ყოველ დღე ჩემსა და შენს თავს დაღფრენს ვერტმფრენი. და მე ვიცი, აი იმ ვერტმფრენში იმ მსახურალი ხელის პატრონი ზის და იმ ვიღაცას ზემოდან გონია, რომ შენ მხოლოდ იმისი ხარ და მეტი არავისი. და მე მახსენდება, ჩემო ბათუმო, საშინელი დღეები გარდასულ ჟამთა ამ ქალაქში ერთ პატარა კაცსაც ეგონა, რომ მხოლოდ იმისი იყავი და მეტი არავისი. და დღეს როცა ამ ვერტმფრენიდან ის სხვა კაცი, სხვა ვიღაცა შენ სივრცეებს უყურებს და განფენს ხან ერთ ლარად და ხან ათასად, ჩემში შემოდის ეკლესიასთან მისტერიული განცდა და ვგრძნობ, რომ დროლი მეფობენ და არა მეფენი. და თუნდაც ბათუმელებო, აი ამ ანბანის კოშკიდან, სადაც ქართულ ასოებს არ ჰგავს, ის ვიღაცა ღამით ალბათ გადახურებს ამ ქალაქს, ამ განათებულ ქალაქს, და ალბათ ყვირის აი როგორ გავანათეო. მაგრამ რა იცის იმან იმ სიმაღლიდან, რომ ამ ეჭვიანი ბუტაფორიული განათებით, ამ ეგრეთ წოდებული არქიტექტურით უამრავ ბათუმელს სულში შუქი ჩაუქრო. ხო და ამიტომ მომენატრე, ჩემო ბათუმო. ბათუმო, მე შენი ბულვარი მომენატრა. არა ის ბულვარი ჩორბისა და
doneri sunit gashgentili, dar ais buchkebi, sadats am dar ais buchkebi, sadats am vigatsis tsakhezebit 1000 juri zarze imiqo. Mem 7 grzeli chazenekili skamebi momenatra shens bulvarshi chemo batumo. Ise momenatra rogorc am skamebs zamtarshi moenatrebat adamianta sxeulebis sitbo da vnebiani bageebit katekhili ghameebis zurneli. Me momenatre chemo khalakho da monatrebis uzmo siqvarulit ცდილობ შენს იდუმალებას ვეზიარო. მე წამართვე შენი თავი, ისე წამართვეს როგორც ოდესღაც საშინელ დროს გალაქტიონისაგან წარიტაცეს მერი, მერი წითელი ლერწი ვაზის ბუნების. მე ისევ მენატრება ჩუმიალებს იარდაბრუნების. წყვილი ცხენები, ეტლი სწრაფი, ზრუნვა მზიანი, რაღაც Squaguari mosula perebis veroneze da tiziani daniaguari vitno bageb vitno khelet atasi mqteba bageda vardi nu tu zetao vit me miqvars dideba sheni ise giqvardi მოგესალმებათ, ჩვენი საყვარელი მსახიობი, ყველასათვის ცნობილი მსახიობი, ზაზა ბაბუაშვილი, რომელიც გახლავთ ჩვენი გუნდის წევრი და მე მინდა ორი-ორიოდე სიტყვით გითხრათ, რომ ზაზამ ისევე როგორც მე, ძალიან გავს მისი ნაბიჯი ჩემსას, ეს არ იყო პოლიტიკოსი, არ უყვარდა პოლიტიკა, მან გადაზდო ყველაფერი და მოვიდა დღეს, რადგან რაც სჭირდება სამშობლოს იმას აკეთებს დღეისათვის და მომავალში შესაძლებელია თავის პროფესიას დაუბრუნდეს. მოგესალმებით. მოგესალმებით უდიდესი სიყვარული და უდიდესი პატივისცემით. ძალიან ბევრ სცენაზე გამოვსულ ვარ, მაგრამ ეს სულ სხვა რამ არის. მე ისევ ღელავ რომ როგორც არასდროს ჩემს ცხოვრებაში, როგორც არასდროს, მაგრამ ერთ-ორი სიტყვის თქმას რაღაცნაირად შევძლებ. რაღაცნაირად მინდა ცოტა თითქოს პაუზასავე დავიღო, დავიმახსოვრო ეს ძვირფასი წუთები, მაგრამ ამის დრო არ არის. ჩემო ძვირფასო ჩემი ბა ჩემი ციხმის ჩემი დღევანდელი დღის ბათუმო საწყენად არ გეტყვით, უფრო ტკივილით გეტყვით, იმიტომ რომ ეს ბათუმი ბათუმი აღარ არის. ყველა ბათუმელებისთვის, რომელთათვის ამ ქალაქის არქიტექტურა, ყოველი კუთხე კუნჭული მისი იერსახე ძვირფასია, უბედურები არიან თავიანთ ქალაქში, ვეღარ ცნობენ თავის ქალაქს. თუნდაც რაზღირს ის კლიპები ბათუმზე გადაღებული, რომელიც აბსოლუტური სიცრუით არის გაშგენთილი. ნატამალი სიმართლე იქ არ არის. ნატამალი. ბათუმს სუსხვა რამ ჭირდება. როდესაც ამ ქალაქს, და მარტო ამ ქალაქს ასეთი პრობლემა აქვს, ბოლოს და ბოლოს რა ქნას ამ პატარა საქართველო? რამდენი ადამიანი დაიტოვოს, რა დაიტიოს, რამდენი სიყვარული დაიტიოს? რამდენი რჯულის ადამიანი, რამდენი მოდგმის ადამიანი, რამდენი წმენის ადამიანი ცხოვრობს? რამდენი ასეთი ტოლერანტობა, რომელიც ერთ ქვეყანაში არსებობს? მაგრამ სუ პროვოკაციებს ჩადიან, მაგრამ ვერ ახერხებენ. აი თუნდაც ეს აკვიატებული აზიზიეს მეჩეთის მშენებლობა, როდესაც საქართველოში 250 მოქმედი ჯამე და მედრესე არსებობს, როცა ინგრევა აქ ფერის ეკლესია, როდესაც სუსია ჩაფურთხებული ადამიანები, რა არის ასეთი აკვიატება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ სიარული? მე ვიყავი სვანეთში ბატონ ბიძინასთან ერთად, მე ყველაფერი ვნახე იქ, ჩემი თვალით ვნახე, ყველაფერი თვალხილული იყო. მე გული მტკიოდა, მაგრამ ამავე დროს ბედნიერი ვიყავი. მე ვხედავდი იმ ადამიანებს, რომელიც საკუთარი სურვილების საწინააღმდეგოდ მოქმედებდნენ, მათი თვალები და გულები სულ სხვა რამეს ამბობდნენ. იმ პროვოკაცია, იქ პროვოკაციამ ვერ გაიმარჯვა. ისევ დისულოვნებამ, ისევ სიყვარულმა, ისევ დაყვავებამ, მაგრამ პრინციპულობამ გაიმარჯვა. პრინციპულობამ, აი რაც შეთავაზა ბატონმა ბიძინამ, იქ სასულიერო პირებმა, იქ აურმა მოსახლეობამ, მაინც ამან გაიმარჯვა. და ბოლოს, თუ რატომ გადავდგი ეს ნაბიჯი,
რატომ უნდა ვიყარო კენჭი როგორც მაჟორიტარმა დეპუტატმა, მე ასე ვიტყვი. მე მომბეზრდა ეს არაფრის მთქმელი, ლაშრული, დამჩვარული სიცოცხლე. მომბეზრდა. როდესაც მე უყურებ ამ ვაი პოლიტიკოსებს, ამდენ ქოსობას, ამდენ ქლესობას, ამათ ამაზრზენ სახეებს, აი ამიტომ გადავწყვიტე, აი ამიტომ და გთხოვთ ყველას, ვემზადოთ ბედნიერი მომავლისთვის. ბედნიერი მომავლისთვის, რომელიც სულ ცოტა ხანში დადგება. ღმერთო, ღმერთო, ნუ დატოვებ ქართველებს უიმედოდ, მოგვეცი სიბრძნე, გამჭრიახობა, მოთმინება, ატანა, რომელს ჩვენი ძვირფასი, ასე საყვარელი ქვეყანა გადავარჩინოთ. ღმერთო, გავწმინდე ყოველგვარი ბიწიერებისგან, ყოველგვარი უმსგავსოებისგან, ფეხზე დაგვაყენე, მაგრამ ისევ ჩვენი მოქმედებით, ისევ სიყვარულით. ღმერთმა დაგლოცოთ, დიდი მადლობა. ჩვენი ღირსების დაბრუნებას გაუმარ! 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 ეხლა მოგესალმებათ სულხან გლონტი, ბათუმის მომავალი თაობა, ნიჭიერი და პროგრესული ახალგაზრდა, თავისუფალი ჟურნალისტი, წლების განმავლობაში იბრძვის სამართლიანობისათვის. თბილისში დაამთავრა სასულიერო სემინარია და შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მოგესალმებით ბათუმელებო! გამარჯობა აჭარა! მე არ დაგიმალავ და პირდაპირ გეტყვით, ეხა ძალიან ვღელავ, იმიტომ რომ როცა მე თქვენ გესაუბრებით, აი ამ წამს ჩემი მეგობრები, გიორგი ობოლაძე, გიორგი ხურციძე, დათო კუბლაშვილი, ისინი დაკითხვაზე არიან შვახევში. დაკითხვაზე არიან მხოლოდ იმის გამო, რომ მათ უყვართ თავისუფლება, მათ უყვართ საკუთარი სამშობლო და მხარს უჭერენ ქართულ ოცნებას. ძალიან გთხოვთ, გავამხნეოთ ტაშით. ეს ჭირდება თითოეულ მათგანს, თითოეულ ჩვენგანს და მათ ოჯახებს. კიდე ერთხელ ვეუბნები მათ, ძმებო, არასოდეს არ მიგატოვებ ჩვენ ამ ბრძოლაში. მუდმივად თქვენს გვერდით ვიქნებით. ბათუმელებო, მე ბევრ თავს არ შეგაწყენთ, ვიცი ეხა წვიმს და გიფრთხილდებით, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ და გულწრფელი ვარ თქვენს წინაშე ყოველთვის. ძალიან მარტივად მინდა რამდენიმე კითხვა დაგისვათ. აქვე რამდენიმე მეტრში 1921 წელს შემი თანატოლები, იუნკერები არის, თქვენიცით იმისათვის, რომ საკუთარი სამშობლო უყვარდათ, საკუთარი ქალაქი უყვარდათ, გაიღეს თავისი სიცოცხლე. ეს ტერიტორია ხელისუფლებამ გაყიდა ერთ ლარად. მაქვს ძალიან კონკრეტული კითხვა. ჩვენ უნდა გვყავდეს ესეთი ხელისუფლება. მაქვს შემდეგი კითხვა. ხელისუფლება, რომელიც მთავარ ბიზნესად ბათუმში პროსტიტუციას ხედავს, უნდა გვყავდეს ესეთი ხელისუფლება. მაშინ 1 ოქტომბერი არის პასუხი ხელისუფლებას. 1 ოქტომბერს ვიმარჯვებთ და ჩვენ გამარჯვებას წინ ვერაფერი დაუდგება. ჩემო ბათუმელებო, ჩემო აჭარა, ძალიან მიყვარხართ, კიდევ ერთხელ გიდასტურებთ ამას და ძალიან მოკლედ ბოლოს ვიტყვი ერთ რამეს. მე მინდა უფროსი თაობის წარმომადგენლებს უთხრა, ძალიან დიდი პატივისცემითა და სიყვარულით, ხალხო, ჩვენ ვაფასებთ თქვენ შრომას ამ ქვეყნისათვის. ქართული ოცნების ახალგაზრდა თაობის ხედვა არის შემდეგი, ჩვენი ფორმულა არის შემდეგი, რომ უფროსი თაობის გამოცდილება და ჩვენი ახალი თაობის ენერგია გადაწყვეტს ყველა იმ პრობლემას საქართველოში, რომელიც დღეს არის. ჩვენ უნდა ვცეთ პატივი უფროს თაობას და უნდა მივცეთ შანსი მომავალს. ეს არის ჩვენი ფორმულა. მე მინდა ბოლოს უთხრა მიხეილ სააკაშვილს. მან შვამთობას განაცხადა ძალიან საინტერესო სიტყვები. ეგ ღამაკლიაო, ქვეყანასო ამად გადავაბარებო. ეხლა მე მინდა მას უთხრა სულხან გლონტმა. ეგ ღამაკლია, თენი ცხოვრება შენ გიყურო. კარგად იყავი, ძალიან მიყვარხარ. რაღაც ახალგაზრდების რო დადგა, ეხლა სცენაზე მინდა მოვიწიო კიდევ ერთი ახალგაზრდა, რომელსაც ეკუთვნის ჩვენი ლოგო სახელი ქართული ოცნება, რომელმაც გვაჩუქა ქართული ოცნება, რომელმაც როდესაც ჩვენ დავაფუძნეთ პარტია და შევქმნით ჩვენი კოალიცია და სახელი ავირჩიეთ ქართული ოცნება, მანამდე უფრო ადრე, რამდენიმე წლით ადრე დააფუძნა საკუთარი სტუდია და დაარქვა ეს სახელი. პარტიაში შემოსვლის შემდეგ ჩვენ ეს სახელი მან
Guachuca, escați, rotesați me politica și mă de America și cariera si cheteb, dar isu cu ahlosi cu final tan, ahlosi cu armate bastan, manuarit cu adroebit cu alagar cariera ze. Ce am uitat, damit gam harșita, zalian mi magreps, zurs. Ce mi bera? Simcarit cartul e o țineba. Eta datgoma rom shel zlat Bolo ime diar aris zasuli Teli tchoreba avac nebo Esa sleba kartul Kartul i vasa Gitsho sheme gu Mogu di didi hit Surs da bomas Basu de pimilit Turame visaule Visaule kivilit Sakartolo smuku alo Hedi zeta shvili vipilis Gizveli pili asia Iam dirita sa atmez getuit Da shemdgom ise Shemdog ise vera dagi brundeba Tvori sim gerit boloshi Rodisa zdanotari chun situas Chemo sa gwarelu khalko Dghe chuen sa kartolos karipche Tseul mita zev dgavad Romesac Vin mosulis Ramdeni chiru arami gadaghteni atavs Didi imperie bischidilshi Acara qoltvis სამშობლოს საქართველოს ერთგული იყო. შირაც საკუთარი ქვეყანას მოწყვეტილი ჩუმად გულში ქართველობას ინახავდა და უცხოელების ქვეშევდომობას არასოდეს შეგუებია. აქ ეროვნულ ცნობიერებას ისე ღრმად ჰქონდა გადგმული ფესვები, რომ სამშობლოს ერთგულება და სიყვარული ერთი წუთითაც არ განელებულა. აი ამიტომ არ აქ აჭარაში განსაკუთრებული სიმძაფრით იგრძნობა ქართველობა. საქართველოს სიყვარული და ერთგულება. აჭარა ისე დროსაც მოესწრო, როდესაც სახელმწიფო საზღვრები ისე გაულეს, რომ ერთ სოფელში მოსახლე ძმებიდან ერთი საქართველოსში დარჩა, მეორე კი საზღვარის გადაღმა აღმოჩნდა. ისინი სიმღერით ეხმიანებოდნენ ერთმანეთს და ისე აწყობინებდნენ თავის სათქმელს.
Acearam am gansanțelas, gansanțelsat girseulat gauzulo. Gansagutrebuli am cutris, uatli ceveni, cuecnis, sa cristiano da sa muslimano, sa cartolos, tilianoviș, ce narciune basada sa bolo, ca ertianebaș. Rodesat sa cartolos, tilianova igo, gada sarceni. Aravin arcevda, vinico cristiani da, vin muslimani. Pe care gadviții, ahlat când zgurși, rațețli serialeps. Esețli sa hipatoțariz da, samartlianiț. Soret samartlianovis gamu aiz, gansa cu trebulat sașeși. Tuilis, usamartlovisa da, ucanonovis gamu a indantebuli, tuen zgulepși. Tuen tuilis agan taiusupal simartles da, canonii rebaze așelebul, cu egana simsahurept, acearlebo. Da, ahla, sa cartoloși, simartlis, samartlianovis dromodis. Samatlia nobis dabrunebas gaumar? Jos! Gaumar? Jos! Gaumar? Jos! Arada soret, simatle supirispirdeba eskeli supleba. Da, quelgant uis tesams. Uilida tilisa emba. Mati quelaze saguareli iaragia. Met ramdeni ram damabrales. Ras politica și șemudgi, pehi. Isitski damabrales, romne turme, sapcioda kavshiri menatreba. Necargat masov, sapcioda kavshiri romelit. Să o vătăulă totaluri, tuilis imperia iqo. Ești iqo mekhta meobis da, da xkumat gadana khuli sindisis kwekana. Kwekana sadac kargat schorubam kholod, kompromisebs da gai zorubas mokhonda. Sabcho uri azroneba, dgemde cocxalia da, sazogadobis ganutarebasas sore des aprikoleps. Diaq, sore tuili, tualtmaktsoba da parisovleba iqo sabchoetis namduli realuri ideologia, romelis adamianebs aizulebda erti efikrat. Meore laparakat da, mesame eketebinat. Naționalul Heli Supleba, Sakașul Heli Supleba, Gatirili Vașlivit Gaus, Tavis Sapciotat din Amorbeț. Uprosuzdat, Misi Nabas. Da, Gudit Sakașul, da, Gudit Sakașul Heli Supleba, da, Uzustes, Zgauseba, Ipovni Sapciota, Heli Supleba. Sakașul, Gab Trebit Gaki, Sakașul, Gab Trebit Gaki Viscoelgan. Meti sakmi armax, este o cana vinmes gadaobordo davan grevino. Iar vici arceti s-au acvat nischeli supleba romelis. Ase dau peravat gabedauda imi sajarod gascade vasrom. Arsa dar arabirep sasuas. Arabirep stavici nevit cheli suplebis khali khalchistuiz gadabarebas. Iar vici amis sajarom tukmeli arceti cheli supleba sabchota cheli suplebis garda. Stavici ti naparivit am cheli suplebis ideologiaz uilze agebuli. Holo sabchouri mekhdameoba elitaruli korrupsiit aris chanatsulebuli. Ori sami katsi tavis nebasurvilis gankargavs sakhetsipo byudzhets da ara marto byudzhets. Saakashvilis, Merabishvilis, Adeishvilis khelshia qvela safinanso nakadi, rats ki kveganashi trialebs. Ai aseti khelisupleba mdevs mebra sabchouri tskhovrebis nostalgiashi. Arts es tqvili gaua, radgan qvelam kargad itsis, rom chemi tsarmateba soret iman ganapiroba rom sabchoets moego bolo. Eskeli supleba, imașit vdebs, braz. Hitkos rom, e, ruseti shemoqvana minda. Ai amas, mabrales mekheli supleba da amas gahkivian mis mier dageshili adamianebi, magram. Soret am kheli suplebis metaurma, Saakashvilma, tavisi ugunuri politikit ukve shemoiqvana rusis jari, sakartvelos territoriaze. Da es rom asia amis dasturi, chveni okupirebuli territoriebi. Ik mdgari rusetis jari da asobit dakarguli kartuli sopheli gakhlavt. Chven davasrulebs sakartveloshi sabchoetis epokas. Qvilis epokas davasrulebs chven. Usamartlobisa da unamusobis epokas davasrulebs. Халхо моемзадет, საქართველოსი პატრიოტების დრო მოდის. ჩვენს ქვეყანას დღეს ბევრი რამ შეირდება, თუმცა არც იმდენი რომ მისი წელში გამართვა ვერ შეძლოთ. პირველ რიგში უნდა აღვადგინოთ წონასწორობა, რომელიც უკიდურესად დარღვეულია დღეს საქართველოს სამართლებრივ, ეკონომიკურ და სოციალურ ცხოვრებაში. ჩემო ქართველობო, ყველანი ხედავთ რომ ჩვენი ქვეყანა სადაცაა თავზე დაგვეცემა. განსაკუთრებით აშკარაა ეს
საფზე აქ აჯარაში და მე მიმაჩნია რომ საქართველოს ბედი სწორედ აქ აჯარაში ბათუმში წდება. ბათუმი ყოველთვის განსაკუთრებული ქალაქი იყო. Mar, jo, საქართველოს გაუმარ! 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 ბათუმი ყოველთვის განსაკუთრებული ქალაქი იყო. ყველა ჩვენთაგანისათვის განსაკუთრებული კულტურის მქონე. ბათუმის თავისებური სული და განუმეორებელი ხიბლი ჰქონდა. ყველას ასეთი გვიყვარდა, თავისი არქიტექტურით, თავისი სისადავით. დასანანია რომ უდიდესი თანხა, რომელიც ხელისუფლებამ ბათუმში ახალ შენობებზე დახარჯა, საბოლოოდ არაიმდენად მოსახლეობის კეთილდღეობა შემსახურება, რამდენადაც ერთი კაცის კომფორტსა და პატიმოყვარეობას. განა არ შეიძლება აშენო ისე, რომ ქალაქის მოსახლეობა არ დააზარალო, არ დააზიანო ბათუმის ისტორიული ერთსახე და განუმეორებელი კოლორიტი. ტლანქად არ ჩაერთო ურბანულ სტრუქტურაში და პრიმიტიული უგემონო მიმბაძველობის მაგალითები არ დაუტოვო შთამომავლობას. განა არ შეიძლებოდა ეს საქმე მიგვენდო პროფესიონალებისათვის და ბათუმი ერთი კაცის ამბიციებისა და ფანტაზიების პოლიგონად არ გადაქცეულიყო. კარგია თუ სადმე დაიგო გზები, მაგრამ გზები და წყალგაყვანილობა, მაგრამ კანალიზაცია ძალიან კარგია, მაგრამ ყველაფერი ეს უნდა გააკეთდეს და გააკეთებულიყო ისე, როგორც ჩვენს ლამაზ ბათუმს შეშვენოდა და როგორც ბათუმელებს მოეწონებოდათ და არაერთი კაცის სახირებით და მისი ხასიათით გაკეთებულიყო ყველაფერი. დასანანია რომ უკონტროლოდ დახარჯულმა მილიონებმა, რომელიც ასეთ გაუაზრებელ და უსისტემო განაშენიანებას მოხმარდა, მოსახლეობას თვითონ ქვენგანს ვერანაირი სარგებელი ვერ მოუტანა. დანაშაულია რომ საქართველოს სამუძველესი და ულამაზესი კუთხისათვის ხელისუფლებამ ვერ მოიფიქრა სხვა ფუნქცია კაზინოებისა და ნახევრად ლეგალური სარისკო კლუბების გარდა. ბათუმი როგორც ყველა ზღვისპირა ქალაქში, მრავალი ეროვნებისა და საწმ